მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი ვარჯიში იქნება ორიენტირებული მთლიან სხეულზე, ძალიან მარტივი კომპლექსი იქნება, გაწელვების და პილატესის ელემენტები და დაახლოებით 10-15 წუთიანი ყველა საფეხურის მოვარჯიშეს რომ გამოადგება ისეთი დღის დასაწყებად და საღამოს დატვირთული დღის შემდეგ არის არაჩვეულებრივი. თავს აღარ შეგაწყენთ ბევრი საუბრით. ხდებით ასეთ პოზიციონირებაში. ყველა ვარჯიში დღეს შესრულდება იატაკზე, არ მოგვიწევს წამოდგომა ფეხზე. შესაბამისად დაგჭირდებათ მხოლოდ სავარჯიშო ხალიჩა. ხდებით ასე, ან თქვენთვის სასურველ ნებისმიერ პოზიციაში, ანუ შეიძლება იყოს ასე თურქულად, როგორც მოგიხერხდებათ, მთავარია რომ მენჯები ბოლომდე იყოს და საჯდობი ბოლომდე იატაკზე იყოს მოთავსებული, ხო? თუ ესე ჯდომა გიჭირთ, მაშინ აიღეთ პირსახოცი, ბალიში ან სავარჯიშო იოგას კუპი, საჯდომის ქვემოთ დაიდეთ და ესე ოდნავ შემაღლებულზე შევასრულოთ ვარჯიშები. მოკლედ დავიწყოთ. პირველი ვარჯიშისთვის მუხლებს შემოვხვიოთ ესე ხელები და ჩვენი მიზანია რომ მენჯი დავატრიალოთ ასეთ მდგომარეობაში ჯერ ერთ მხარეს, შემდეგ მეორე მხარეს 4-4 ჯერ. დატრიალებისას მაქსიმალურად ზურგი გადის უკან და ოდნავ შემოდის წინ. დავიწყოთ ცადოთ ერთად და საპირველად დასრულებ ამ ვარჯიშს, ცოტა უცნაურად გამოიყურება და გონია რომ არ გამოკდის, თუმცა ცადოთ მაინც. 2 3 და ესეც 4. მეორე მხარეს. არ გვიწყდება ვარჯიშების შესრულებისას სუნთქვა, ხო? სუნთქავთ ღრმად, 7-ად. 3 და 4. დაუბრუნდეთ საწყის პოზიციაში. აქედან ხელები შემოვიტანეთ მოხრილ მდგომარეობაში ესე. ხეთ გვერდიდანაც გაჩვენებთ მოხრილ მდგომარეობაში, ისე რომ ზურგი გადის მაქსიმალურად უკან და გადავშალოთ. ოდნავ წინ ვიწევით, ხრებში ვართ გადაშლილი, ბეჭები ეტყუპება ერთმანეთს. კლავ ჩავისუნთქოთ. ამოვისუნთქოთ. ჩავისუნთქოთ. ამოვისუნთქოთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8. აქედან ხელები ამოვიტანოთ თავს უკან. გადავიხაროთ ისე რომ ხელის ხარეს ვიყურებით. სწორდებით. მეორე მხარეს სწორდებით. 1 თამსუნთქავთ. 2 3 4 კლავ 5 6 7 და რა. ღეთ შემოგვბრუნდები ისევ რომ უკეთესად აღიქვათ. ხელები გვაქვს თავს უკან. გადავდივართ. დებთ იატაკზე, ხალიჩაზე ხელს. აქედან 1 2 ღეთ იდაყვის კუნთის ძალით ჩამოდის ხელი. ადის ისევ ზემოთ. 1 2 3 5 6 7 და 8. აქედან ვატრიალებთ გაშლილ ხელს. 1 შემოტრიალებისას ოდნავ ზურგიც გააყოლეთ. 3 და 4. გავსწორდეთ. გადავიდეთ მეორე მხარეს. დებთ იატაკზე გაშლილ ხელს. მეორე ხელი ესე გვაქვს. გადავიტანოთ. ამოვიჩით. 1 2 3 4 5 6 7 და 8.
გაპატრიალებთ ხელს, ან გადავდივართ კვერცხზე. სრიულად. 1 2 3 4 გავსწორდეთ. აქედან ერთი ფეხი წამოვიღოთ უკან. აი ესე თავსდება. ეს არის არაჩვეულებრივი ვარჯიში მენჯებისთვის, ვინც ჩემთან უკვე დიდი ხანია ვარჯიშობს. მათ იცით. ვსხდებით ასეთ პოზიციონირებაში, გიმეორებთ, რომ თუ ეს მოუხერხებელია თქვენთვის, მაშინ რაიმე ტიპის ბალიში, პირსახოცი ან იოგა სკუპი, უნდა ამოვიდეთ საჯდომის ქვემოთ, ზუსტად ერთ სიბრტყეზე და ისე მოვთავსდეთ. აქედან გადავდივართ, აი ესე, ერთ მხარეს ბრუნდებით. ხელი შეგიძლიათ წონასწორობისთვის დაიჭიროთ წინ. 2 3 4 5 6 7 და 8. შევბრუნდეთ, მოვათავსოთ ხელები იატაკზე და ჩერდებით რამდენიმე წამი. 1 2 3 და 4. აქედან უკვე ვამუშავებთ კისერს, ქვემოთ, ზემოთ. არ გადააგდოთ უკან არავითარ შემთხვევაში, მხოლოდ ქვემოთ საწყისი პოზიცია. 1 2 3 4 5 6 7 და 8. აქედან ჩავდივართ ოდნავ უფრო ქვემოთ. ვეყვდნობით იდაყვებს და რამდენიმე წამი ჩერდებით ასე სტატიკურად. 1 2 3 და 4. ახლა ხელი, რომელიც გარედან არის, ავიტანოთ მოხრილ მდგომარეობაში ზემოთ. ჩამოვიტანოთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8. წამოვიწიოთ ხელის გულებზე კვლავ. ოდნავ მოხრილი წალით გამოვაცროთ ხელები, დაუბრუნდეთ საწყის პოზიციაში. აქედან ავიწიოთ, შევცვალოთ ფეხები და ვსხდებით უკვე ასეთ მდგომარეობაში. იგივეს ვასრულებთ ზუსტად მეორე მხარესაც. პირველი მოძრაობისთვის მხოლოდ მენჯი ბრუნდება შიგნით და სწორდება. 1 2 3 4 5 6 7 და 8. შემოვბრუნდეთ, დავეყრდნოთ ხელებს, ორივე ხელს და ვამუშავებთ კისერს. ქვემოთ საწყისი პოზიცია. 1 2 3 4 5 6 7 და 8. გავიწევი ოდნავ უკან, რომ იაყების დასადებად ადგილი დარჩეს. ჩავდივართ ქვემოთ და ჩერდებით, აი ესე, სტატიკურად. 1 2 3 და 4. წამოვიწიოთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8. ჯერ გავიშალოთ ხელები, შემდეგ ოდნავ მოხრილი წალით ამოვიდეთ კვლავ საწყის პოზიციაში. აქედან ხდებით ასეთ მდგომარეობაში, გავსწორდეთ მაქსიმალურად წელი სწორად, გავიტანოთ ზურგი, მოვხაროთ უკან, ამოვიტანოთ, გავასწოროთ წინ. ისევ 1 2 3 4. მოხრილი გავდივართ უკან,
თავი ჩარგულია მხრებში, სწორდებით ნიკაპის ზემოთ. ბოლო ვარჯიში 7 და 8 გავსწორდეთ. ასე მდგომარეობაში სტატიკურად გავასწოროთ მთლიანად ზურგი, ცარივით სწორი გვაქვს. ჩერდებით კიდევ რამდენიმე წამი. 1 2 3 და 4. Okay, ახლა უკვე გვერდულად თავსდებით ხალიჩაზე. ვეყრდნობით იდაყვს, ოღონდ გაითვალისწინეთ, რომ ხარი არის ზუსტად იდაყვის ქვემოთ. ფეხები გვაქვს ასე მოკეცილი. გადავშალოთ ზემოთ, შემოვიტანოთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8. გადავშალოთ, ავიტანოთ ზემოთ, შემოვკეცოთ საწყისი პოზიცია. 1 2 3 4 5 6 7 და 8. გავშალოთ ეს ფეხი და პატარა პულსირებული მოძრაობები შევასრულოთ. 1 2 3 4. შემოვკეცოთ, შევცვალოთ მხარე. მეორე მხარესაც ვასრულებ ზუსტად იგივეს. ვეყრდნობით იდაყვს, მხარე არის ზუსტად იდაყვის ზემოთ. გადავშალოთ, შემოვკეცოთ ფეხი. 1 2 3 4 5 6 7 და 8. გადავშალოთ, ავიტანოთ ზემოთ, ჩამოვიტანოთ საწყისი პოზიცია. 1 2 3 4 1 4 6 7 და 8. გავშალოთ ფეხი, პატარა პულსები აქვს. პატარა პულსები გულისხმობს იმას, რომ მოძრაობა არის ხშირი, მაგრამ პატარა ტრაექტორიაზე. მითა ესეც 4. შემოვკეცოთ, გავსწორდეთ და აქედან უკვე ზურგზე დაწოლილი ვაგრძელებთ. სულ რამდენიმე მოძრაობა დაგვრჩა. ისერი კარგად მოათავსეთ იატაკზე. აი ესე. ხელებიც მაქსიმალურად იატაკზე გვაქვს მოთავსებული. შემოვიდოთ ერთი ფეხი მეორეზე. ავწიოთ და ნახეთ, უმჯობესი იქნება თუ ერთ სიბრტყეზე მოთავსდებით. ეხლა ჩემი ზედაპირი, სადაც მე ვარ დაწოლილი, არ არის ერთი სიბრტყის, ანუ ცოტა უსწორმასწოროა, ამიტომ იმისთვის, რომ ზურგი და წელი მთლიანად იყოს ხალიჩაზე მოთავსებული, ჯობია იატაკზე ან რაიმე მაქსიმალურად სწორ ზედაპირზე მოთავსდეთ. აქედან ხეთ გადაგვაქვს მოხრილი მუხლი ერთ მხარეს. ამოვიტანოთ. ფეხის წვერი არის გაჭიმული მაქსიმალურად. ამოვიტანოთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8. მოვათავსოთ ფეხი იატაკზე. მეორეც შევცვალოთ, ამოვიტანოთ. გადაგვაქვს მუხლის ფრით ერთ ხარეს. 2 3 და 4 5 6 7 და 8. შემოვკეცოთ ორივე ფეხი საწყის პოზიციაში, მოვათავსოთ. აქედან ავიტანოთ მხოლოდ საჯდომი. ნახეთ, ოდნავ, ან არ გვაქვს ზემოთ ავარდნილი. ოდნავ აქედან ჯერ არის ერთი მხარე ჩამოდის. ეს არ არის საჯდომის ვარჯიში, ეს არის უფრო მენჯებზე ორიენტირებული ვარჯიშები. შემდეგ მეორე მხარე ჩამოდის. ხელები გვაქვს ზემოთ. 1 2
სამი და ოთხი. დატოვეთ ერთ მხარეს. ხუთი, ექვსი, შვიდი და რვა. ჩამოიტანეთ. შემდეგ მეორე მხარეს. ერთი, ორი, სამი და ოთხი. საწყის პოზიცია. ჩამოვიტანოთ ორივე. შემოვკეცოთ ფეხები კარგად, ისე რომ თითქოს ვცდილობთ რომ მუხლები მივიტანოთ მკერდთან ახლოს. მაქსიმალურად აწყობით პულსირებულად. 1 2 3 და 4. აქედან ვშლით ერთ ფეხს. ვცვლით. 1 2 3 4. პრესიც არის ამ ვარჯიშებში, რა თქმა უნდა, ჩართული. თუ გინდათ რომ უფრო მეტად დაიტვირთოს, მაშინ ოდნავ ზემოთ წამოწიეთ ზედა ტანი. დამწყებ ვარჯიშებს უკვე ეს ვარჯიშიც გამოგეთქებათ. 7 და 8. შემოვკეცოთ კვლავ ორივე ფეხი. ვცდილობთ რომ ფეხის წვერები წავიღოთ იატაკზე, ისე რომ შემოხვეული ვართ მუხლებზე. და თავით მოგვაქვს წინ. შესაბამისად ეს მოძრაობა გამოიყურება ას. ფრთხილად გამოიწიეთ, მოათავსეთ ფეხები და სწორდებით. რამდენიმე მოძრაობა შევასრულოთ უკვე ასეთ მდგომარეობაში. ხელები თავს უკან. შეუბრუნდეთ ერთ მხარეს. გავსწორდეთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8. ორივე ხელი წინ. ვერტუალურად მაქსიმალურად კუნთის ძალით გამოქაჩეთ ხელი, ისე რომ იდაყვი გავიდეს უკან და ზედა ტანიც ოდნავ ბრუნდება გვერდზე. 4 5 6 7 და 8. ჩამოვიტანოთ ხელები. დავსხდეთ მაქსიმალურად მოდუნებულ მდგომარეობაში. ხელებს ვიდებთ ნეკნებზე, ისე რომ გრძნობდეთ ჩვენ სუნთქვას. ჩავისუნთქოთ ძალიან ღრმად ცხვირით. ამოვისუნთქოთ პირით. უნდა იგრძნოთ როგორ იბერება დიაფრაგმა და როგორ შედის ისევ საწყის პოზიციაში, როგორ ბრუნდება. ერთხელაც ხრები ამასთან არ ადის ზემოთ, არ იკუმშება, ხო? არის საწყის პოზიციაში, მხოლოდ ნეკნები გამოდის წინ, შედის უკან. და ბოლოჯერ სხვირით ჩავისუნთქოთ. პირით ამოვისუნთქოთ. დღევანდელი ჩვენი ვარჯიში ამით დასრულებულია. იმედი მაქვს რომ მოგეწონათ, ისიამოვნეთ. არ დაგავიწყდეთ ჩემი გვერდის გამოწერა უცხოებლად და კომენტარებში დაველოდები თქვენთვის სასურველ ვარჯიშებს, რომელიც ჩავწეროთ შემდგომში. ალბათ დროებით.